მართლმადიდებელი ეკლესია დღეს ხარების დღესასწაულს აღნიშნავს. დიდ მარხვის ეს დღე თევზით ხსნილია. საქართველოს ყველა მოქმედ ტაძარში წირვა დილიდან აღევლინება. სიონის ტაძარში საზეიმო წირვას კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე მღვდელმთავრებთან ერთად აღავლეს. მანჩი გაბელია გვიერთდება პირდაპირ ეთერში. ხარების საუფლო დღესასწაული მართლმადიდებლური სამყაროსთვის განსაკუთრებული სიხარულის დღეა და ასეთი ემოცია ტრიალებს სიონის საპატრიარქო ტაძარშიც, სადაც ხანგრძლივი პაუზის შემდეგ, რომელიც ჯანმრთელობის მდგომარეობას უკავშირდებოდა, მობრძანდა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი და წირვას ესწრება. ლიტურგიას აღავლენს პატრიარქის მოსაყდრე შიომუჯირი მღვდელმთავრებთან ერთად ამწუთებში. ძალიან დიდი მნიშვნელობის დღე არის სრულიად საქართველოსთვის და მართლმადიდებლური სამყაროსთვის და ამიტომაც პატარასთან ერთად გადავწყვიტე დღეს ტაძარში მოსვლა. არის გამორჩეულად ლამაზი დღე, როდესაც ღვთისმშობელ მარიამს ეხარა, რომ უნდა დაებადა ქვეყნის მხსნელი მაცხოვარი იესო ქრისტე. შვიდი საუფლო დღესასწაული და ყველაზე ლამაზი დღე არის და გილოცავთ ამ დღეს ძალიან ემოციურად ვარ, რადგან პატრიარქი აიხილა და მინდა რომ თითქოს იცოცხლო ჩვენ სასიყვარულოდ და იმისთვის რომ ჩვენ დაგვიყვანოს ზუსტად იმ ბეჭვის ხიძზე, რასაც გავდის დღეს კაცობრი. ყოველწლიურად ხარების დღესასწაული 7 აპრილს აღინიშნება ახალი სტილით. ეს არის დღე, როდესაც ღვთისმშობელს ეხარა, რომ ის შობდა ძე ღვთისას იესო ქრისტეს, რომელიც იქნებოდა კაცობრიობის მხსნელი. მადლობა, პირდაპირ ეთერში მანჩი გაბელია საუბრობდა.